შედეგები ახლა ვიდეო მასალა USAID-ის მიერ ბათუმში ჩატარებული კონფერენციის შესახებ, რის შემდეგაც პირდაპირ ეთერში დავით ძებისაშვილი შემოგვიერთდება. Ჩვენ წარმოვადგენთ ორგანიზაცია Organic Georgia, რომელიც ძირითადად მუშაობს ბიოციტრუსის მიმართულებით და ვცდილობთ, რომ შევარჩიოთ ბიოფერმერები, რომლებიც იმუშავებენ ამ ბიოციტრუსის მიმართულებით მისი წარმოებიდან გაყიდვის ნაწილში. Ჩვენი ორგანიზაცია უზრუნველყოფს ამ ფერმერების გადამზადებას, კონსულტაციას, რაშიც დაგვეხმარს სხვადასხვა დონეზე პროგრამები, როგორც არის USAID's HIZ-ის პროგრამა, რომელიც ძირითადად გულისხმობს კომუნიკაციის ნაწილში ჩვენს დახმარებას. Da, rați დაგვეხმარება სამომავლოდ ჩვენი მომავალი კონტრიბუციულ ფერმერების შერჩევაში, მათ მონაწილეობაში, მათ გადამზადებაში, სწავლებაში და კონსულტაციაში. Ჩვენი ორგანიზაცია თავდაპირველად უფრო მცირე სეგმენტს მოიცავს, თუმცა შემდგომ ვფიქრობთ გაფართოვებას, რის საშუალებასაც, თვითონ თემატიკა და რეგიონი გვაძლევს და ვფიქრობ, რომ ციტრუსი არის ის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც რეგიონის პოლიტიკას ამ მიმართულებით შესვლის. Ეს ორგანიზაცია შესაძლებელია გაფართოვდეს როგორც სხვა ორგანიზაციები და ასოციაციები და შესაძლებელია ესეთი მასშტაბის შეძენა, რაც შემდგომ აჭარის რეგიონის იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. პირველ ეტაპზე ვფიქრობთ ამ ფერმერების გადამზადებას, სწავლებას, სხვადასხვა ეტაპის რეგულირებას, კონსულტაციებს და უშუალოდ საველე გასვლებს პრაქტიკულ ნაწილში. ჯერჯერობით მოიცავს აჭარის რეგიონს და სამომავლოდ ფიქრობთ სხვა რეგიონებზე გასვლას. ახალშექმნილი ორგანიზაცია საკმაოდ უკვე ერთი წლის ლამის, არც კი ერთი წლის ორგანიზაცია, რომელიც იმუშავებს ძირითადად ბიომიმართულებით და ევროკავშირის ბაზარი ასოცირების ხელშეკრულებას, სადაც მოიცავს ამ მიმართულებით დასაქმებას, მუშაობას და ფერმერების გადამზადებას, რაც მოგების მარჟას გაუზრდის საკუთარ ფერმერებს. ეს ორგანიზაცია სამომავლოდ დაეხმარება ფერმერებს, რომ ექსპორტზე მოხდეს თავისი პროდუქციის გაყიდვა, გატანა, თუმცა ჯერჯერობით ფიქრობთ, რომ წარმოების ნაწილში დაეხმარებთ ქართულ ბაზარზე და შემდგომ ამ გაყიდვაზე და აქედან გამომდინარე შემდგომ ფიქრობთ უკვე, როდესაც გვექნება ამის საშუალება და საფუძველი, შემდგომ უკვე ევროკავშირის ბაზარზე და სხვა ქვეყნების ბაზარზეც ვიზრუნოთ. ძირითადად მუშაობთ, რომ ფერმერების გადამზადება მოხდეს, გვაქვს საველე გასვლები, ტრენინგები, კონსულტაციები, თვითონ პრეპარატების აღწერები, ნორმები, ამათი სწავლებები, გვაქვს უშუალო კომუნიკაცია ფერმერებთან და ძირითადად მუშაობთ ამ კონსულტირების ნაწილში, რაც მნიშვნელოვანია ბიოციტრუსის მიღებისთვის, ორგანულად სუფთა ჯანსაღი პროდუქტის მისაღებად. ფერმერების დაინტერესება ამ მიმართულებით საკმაოდ დიდია, იქიდან გამომდინარე, რომ ციტრუსი უკვე პრობლემატური გახდა აჭარის რეგიონში, რაც გულისხმობს ამორტიზებული ბაღების, ძველი ბაღების ხელახალ გაშენებას და ხელახალ დარგვას განახლებას, რაც ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი მიზანიც არის და ეს მიზანი სწორედ შესრულდება იქიდან გამომდინარე, რომ თუ ჩვენ წარმოების სქემა გვექნება შედარებით მოწესრიგებული, დაბალანსებული, ბუნებასთან უფრო ჰარმონიაში ვყოფი, ჩვენ გვექნება მეტი შესაძლებლობა, რომ მივიღოთ უკეთესი პროდუქცია, შესაბამისი ხარისხი და უფრო მეტად დაზღვეული კონდეს მოსავალი და კონდეს ამის გარანტია. USAID-თან თანამშრომლობა ჩვენთან უკვე ასე ვთქვათ საკმაოდ დიდი ხანია მიმდინარეობს და აღნიშნულია ასე ვთქვათ ჩართულობა გულისხმობს როგორც სტრატეგიის შემუშავებას, გრძელვადიანი სტრატეგიის შემუშავებას, ასევე გულისხმობს უბრალოდ ჩაშლილი არის ქვეპუნქტებთან, მათ შორის არის მაგალითესაც რო ვთქვათ, ეს არის ადამიანური რესურსების ასე ვთქვათ გაძლიერება, ოპტიმიზაცია სამუშაო პროცესების, უშუალოდ შესწავლა, ასე ვთქვათ ჩაღრმავებული ინტერვიუებს გულისხმობს, რაც ნუ პრაქტიკულ ნაწილში ამ შემთხვევაში ის რუტინული სამუშაო პრაქტიკა, რასაც თითქოს ასე ვთქვათ სამუშაო პროცესში არ ვაქცევთ ყურადღებას, ამ შემთხვევაში წამოიწია წინა პლანზე, რაც თავის მხრივ უწყობს ხელს სამუშაო პროცესების ოპტიმიზაციას ამ შემთხვევაში და ჩვენი დაკვირვებით ახლა უბრალოდ რო ვისაუბროთ, ხელი შეუწყო მაგალითად თანამშრომლებს შორის სწორი კომუნიკაციის ჩამოყალიბების პროცესებს. აღნიშნული გულისხმობს როგორც ტურიზმის ზოგადად ამოცანებისა და მიზნების დასახვას და ამოცანებისა და მიზნების ასე ვთქვათ სტრატეგიაში გაწერას, გრძელვადიანს, ეს არ არის მხოლოდ ერთ წელზე გაწერილი, მინიმუმ როგორც ჩვენთვის ცნობილი არის, ეს არის სამ წელზე არის გაწერილი და გულისხმობს ტურიზმის სფეროში, ზოგადად ტურიზმის სფეროში, ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტმა, ასე ვთქვათ რა კონკრეტული ქმედებები უნდა გადადგეს იმისათვის, რომ მიღწეული იყოს თუნდაც ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე აუცილებელი ეკონომიკურ მდგრადობაში ჩვენი წვლილის შეტანა. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა უფრო დეტალურად ბათუმში ჩატარებულ ღონისძიებასა და მიმდინარე პროექტებზე სტუმარი USAID-ის ადამიანური და ინსტიტუციური შესაძლებლობების განვითარების პროგრამის ხელმძღვანელი დავით ძებისაშვილი ისაუბრებს. საღამოს მშვიდობის, ბატონო დავით, გმადლობთ, რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში.
Moklet, ჩვენ დავინახეთ ძალიან საინტერესო შეხვედრა, სადაც გამოიკვეთა კერძო თუ საჯარო სექტორში მოქმედი და მომუშავე ორგანიზაციების, ესე ვთქვათ, სუსტი მხარეები ორგანიზაციული გამართულობის კუთხით და რესურსების მართვის კუთხით. Ეს იყო მთავარი რამაც განაპირობა ამ პროექტის შემუშავება თუ კიდევ არის სხვა გამოწვევები, რომელიც ჩვენთვის არ არის ცნობილი, მაგრამ თქვენ შეამჩნიეთ ეს და გადაწყვეტეთ, რომ ამ მიმართულებით გემუშავოთ. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. Თქვენ ძალიან სწორად და ზუსტად აღნიშნეთ, სწორი ფორმულირება იყო იმისა, თუ რა დაედო, ასე ვთქვათ, საფუძვლად ჩვენი პროექტის კონცეფციას თავის დროზე, როდესაც ის დაიწყო. Ეს გახლავთ ხუთწლიანი პროექტი, რომელიც დაიწყო 2020 წელს. Და აქ აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ აი ჩემმა კოლეგამ წინა ნაწილში ისაუბრა იმ საქმიანობისა და პროექტების შესახებ, რომლებსაც USAID მხარს უჭერს ეკონომიკური განვითარების სფეროში. მოიხსენებათ, USAID ასევე საქმიანობს ძალიან ბევრ სხვა სფეროშიც. Საქმე ისაა, რომ არც ერთ სფეროში იქნება ეს ეკონომიკური განვითარება თუ ნებისმიერი სხვა, არც ერთი ორგანიზაცია ან კომპანია არ შეიძლება იყოს წარმატებული ან ჩაითვალოს წარმატებულად, თუ მას არ გააჩნია კარგად გამართული, ეფექტურად მომუშავე ორგანიზაციული სტრუქტურა, თუ მას არ აქვს კარგად გააზრებული და გაწერილი გრძელვადიანი სტრატეგიული გეგმა და შესაბამისი სამოქმედო გეგმა, თუ არ ხელმძღვანელობს სწორი საკადრო პოლიტიკით, რომელიც თანაბრად იცავს როგორც დაქირავებულის, ასევე დამქირავებლის ინტერესებს, თუ კი არ აქვს ეფექტური ბიზნეს პროცესები, კარგად გააზრებული საკომუნიკაციო სტრატეგია, იგულისხმება როგორც შიდა, ასევე გარე კომუნიკაცია. Ეს ყველაფერი, რაც ახლა ჩამოთვალე, არის შემადგენელი ნაწილები, ასპექტები იმ ერთობლიობისა, რომელსაც ჩვენ ორგანიზაციას ვუწოდებთ, ხო, როგორც სისტემას, როგორც სტრუქტურას. იმისათვის, რომ ამ სისტემა იმუშაოს გამართულად, არ არის საკმარისი მხოლოდ მაღალკვალიფიციური კადრების მოზიდვა, თუმცა ეს ხადია ბუნებრივი სურვილია ნებისმიერი ორგანიზაციისა. Თუ ამ კადრებს, პროფესიონალებს არ დახვდებათ შესაბამისი ინსტიტუციური გარემო იმისათვის, რომ მოახერხონ თავისი ცოდნისა და უნარჩვევების ადეკვატურად, მაქსიმალური ეფექტურობით გამოყენება, მაშინ შესაძლოა მოხდეს მათი კვალიფიკაციის ნიველირებაც კი. Ანუ იქნება ერთგვარი ჩაკეტილი წრე, როდესაც ვერც პროფესიონალები ახდენენ თვითრეალიზებას და ვერც ორგანიზაცია აღარ ახდენს საკუთარი მიზნების და ამოცანების გადაჭრას. ბატონ დავით, ჩვენ შეიძლება უჩვეულოდ არ მოგვეჩვენოს ის, რომ კერძო სექტორში მომუშავე ორგანიზაციებს არ ჰქონდეთ გამართული სტრუქტურა, ვერ ფუნქციონირებდნენ სწორად, შესაძლოა ეს იყოს მათი რესურსების სიმწირესთან დაკავშირებული და სხვადასხვა მიზეზებთან დაკავშირებული, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ იგივე პრობლემები აქვთ საჯარო სექტორში მომუშავე ორგანიზაციებსაც, სახელმწიფო უწყებებსაც მათ შორის. Ai საჯარო სექტორში რით არის ეს ორგანიზაციული გაუმართაობები განპირობებული? Ძველიდან მოგდგამს, ანუ საბჭოთა პერიოდიდან მოგდგამს რაღაც სტიგმები, რომლებსაც ვერ დავაღწიეთ თავი, თუ უბრალოდ გვაქვს მარტივად, რომ ვთქვა, და მაყურებლისთვის მარტი ადვილად გასაგებენაზე გვაქვს უპასუხისმგებლო მიდგომა ამ ყველაფერთან დაკავშირებით? Იცით, ორგანიზაციული განვითარების კუთხით პრობლემები ახასიათებთ არამხოლოდ საჯარო უწყებებს, არამედ ნებისმიერ ორგანიზაციას. ამიტომ დავაბრალებთ ამას რომელიმე კონკრეტული უწყების ან თანამშრომლების უპასუხისმგებლობას. იქ, სადაც არსებობს ორგანიზაცია, ორგანიზაციული სტრუქტურა, ყოველთვის იარსებებს გამოწვევები, ყოველთვის იარსებებს გარკვეული ხარვეზები, რომლებსაც აღმოფხვრა ჭირდება. გარდა ამისა, ორგანიზაციული განვითარება არ გულისხმობს მხოლოდ არსებული პრობლემებისა და ხარვეზების აღმოფხვრას. Ყოველთვის იქნება რაღაც ახალი, რაც ორგანიზაციამ უნდა ისწავლოს, ყოველთვის იქნება რაღაც ახალი რეფორმა გასატარებელი. ამიტომ ეს არის გარკვეული თვალსაზრისით უწყვეტი პროცესი განვითარებისა, წინსვლისა, რომელიც ჭირდება ორგანიზაციებს, კომპანიებს, ორგანიზაციებს როგორც საჯარო სექტორში, ასევე არასამთავრობო სექტორში, ასევე კერძო სექტორში. ამიტომ ამ სახის, ამ ტიპის დახმარება აუცილებელია და საჭიროა ნებისმიერი ორგანიზაციისთვის. გასაგებია, და რა არის მთავარი მიმართულებები, რაზეც თქვენ აკეთებთ აქცენტს ამ მხარდაჭერის ფარგლებში?
Ai mai zemot ceamau toale, i-a kitrebe, romansat gulis hmobsta, moicav zogadat instituțiuri, canvitare barogurți aseti. Concretul i-a realitat, am șun lobby, s-a ratcmonda, ganisa zureba, i-mi zdam ihedit tu, concretul at romel organizația asta, am șun lobta, ra, sahis gamuțul i-a bisada, sirtule, bisci nașet gases organizația. Nu ai magalitat. Acearași ჩვენ თანამშრომლობთ არაერთ როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციასთან, კერძო სექტორთან, მათ შორის შემიძლია დავასახელო იგივე ვთქვათ უმაღლესი საბჭო, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო, განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი თანამშრომლობა აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტთან, რომელმაც ჩვენი თანამშრომლობის საფუძველზე შეძლო გრძელვადიანი სტრატეგიული გეგმის შემუშავება, საკადრო პოლიტიკის გადახედვა მისი შემდგომი გაუმჯობესების მიზნით. Ასევე თანამშრომლობთ ადგილობრივ ფერმერთა ასოციაციასთან, სახელწოდებით ორგანიკ ჯორჯია, შედარებით ახალგაზრდა ასოციაცია, რომელიც ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას, რადგანაც ცდილობს მოახდინოს ბიომეურნეობის პოპულარიზაცია აჭარაში და არა მარტო აჭარაში და ჩვენ მათ ეხმარებით სწორი საკომუნიკაციო სტრატეგიის შემუშავებაში, რათა სწორად მოახდინონ პოპულარიზაცია ბიომეურნეობებისა და გარკვეულ მნიშვნელოვან წარმატებას უკვე მიაღწიეს კიდეც ამ კუთხით, რადგანაც შეძლეს ადგილობრივი ფერმერების დაინტერესება. Da, ერთი კითხვა კიდევ და დავასრულოთ ძალიან მოკლედ, თუ შეიძლება. Როგორ აისახება ეს ყველაფერი ზოგადად სისტემის მუშაობაზე, ქვეყნის მუშაობაზე, ეკონომიკური პოლიტიკის გამართვაზე და პროცესების სწორად წარმართვაზე, რომელიც აუცილებელია ქვეყნის წინსვლისთვის? Ძალიან მოკლედ, თუ შეიძლება. Თვითონ მე თამამად ვიტყვი და დიახ, არ შემეშინდება ამისა, რომ სწორად გააზრებული ორგანიზაციული განვითარების გარეშე არ არსებობს წარმატებული ორგანიზაცია. Გააზრებული ორგანიზაციული განვითარება არის საწინდარი წარმატებისა ნებისმიერი ორგანიზაციისთვის. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. Ეს დავით ზებისაშვილი გახლდათ. Ამით მთავარი ეკონომიკაში დასრულებულია. გადაცემის სრული ჩანაწერი შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს Facebook გვერდზე სახელწოდებით „მთავარი ეკონომიკაში“ და მაუწყებლის